სამწუხაროდ, მხოლოდ სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი არ არის მიმართულებები, საიდანაც საქართველოს ტერიტორია სულ უფრო და უფრო მცირდება. იგივე ხდება მეზობელი სომხეთის მხრიდან. რამდენიმე დღის წინ სომხეთმა სამხედროებმა აქ საზღვარი იმდენად გადმოწიეს, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიას ერთბაშად 10 ჰექტარი მიიტაცეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს მხოლოდ ბოლო დიდი ნაბიჯია, თორემ მიწების თვითნებური მითვისება აქ დიდი ხანია გრძელდება. გავარიათ ეთანაში ზემლებს. სომხები ამბობენ, ჩვენი ტერიტორიაო და მორჩა. ეს სულ ცოტა ხნის წინ მოხდა. სადახლოს ჩაიხანაში შეკრებილი ადგილობრივები დაახლოებით ერთი კვირის წინ მომხდარ ამბავს განიხილავენ. აქ ყვებიან, რომ სოფელ საზაქენში, რომლის ახლოსაც საქართველოს სახელმწიფო საზღვარი გადის, სომხმა მესაზღვრეებმა 10-15 ჰექტარი მიწა მიისაკუთრეს. და პრობლემა, კონეშნა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. რატომ უნდა მიითვისონ ჩვენი მიწა? მესაზღვრეები დგანან უკვე იქ და ჩვენს მოსახლეობას არ აქვს გადასვლის უფლება. ძალიან სიმკაცრი აქვთ. რატომ არ ინტერესდება ხელისუფლება ამით, არ ვიცი. დაახლოებით 10-15 ჰექტარით გადმოწიეს საზღვარი. არც ის ვიცი, რომელ რუხაზე და აყდრომით გადმოწიეს. უბრალოდ ესე გააკეთეს და მორჩა. საზღვრის უკანონო გადმოწევაზე საუბრობენ იმ სოფლის მაცხოვრებლები, რომელიც ამ ტერიტორიასთან ახლოს მდებარეობს. სოფელ საზაქენდის მაცხოვრებლები ამბობენ, რომ სომხმა მესაზღვრეებმა საქართველოს მიწაზე საკმაოდ დიდ ფართობზე შემოიწიეს. მარტო ჩემი მიწა არ არის, მოვიდნენ სომხები და 8 ჰექტარი დაიკავეს, რომელსაც 3 წელი ვამუშავებდი. ჩემს მეზობელს 6 ჰექტარი წაართვეს. უკვე მოტიბული ჰქონდა, შეაქროვეს თივა და წაიღეს. ჩემი 6 ჰექტარი გაუთიბავი იყო, ორი გათიბული, თივას წაიღეს და მიწაც. გამგებელმაც იცის ეს ამბავი საკრებულო მას ალბათ ჩაერევიან ჯერ არაფერი ისმის. მარტო სასოფლო სამეურნეო მიწა არა, ზემოთ რომ თებია, იქაც ბევრი მიწა წაიღეს. 110 მეტრ 100 მეტრით ჩამოიწიეს ახლა. აი აქაც მიიტაცეს. არ გეკუთვნითო. მოვიდნენ, ჩვენი ბალახი მოთიბეს და წაიღეს. ყოველ წელს გვიახლოვდებიან. ვიცით რომ ეს არის საზღვარის სომხეთთან. წელს ამ საათი ბამდე ჩამოვიდნენ. ვიყიდი სამ მიწას. ჩვენს დაინტერესებით რა კაცო, რა უქნათ? საძავედით აქედან ჩვენ. ის რომ კომუნისტური რეჟიმის დაშლის შემდეგ დემარკაციის გარეშე დარჩენილ საქართველოს საზღვარს წლიდან წლამდე მეზობელი სახელმწიფოს მესაზღვრეები არღვევენ, ამას სხვა სოფლებშიც ამბობენ. საქართველოს ტერიტორიაზე საზღვრის მიმდებარედ მცხოვრებ ადამიანებთან გასასაუბრებლად რუსთავიორის გადამღებ ჯგუფს განსაკუთრებული ნებართვა დასჭირდა. ხო ჩვენი გარეშე ასე გიგოთ აკეთე. სასაზღვრო ზოლში ხართ ახლა თქვენ და არ შეიძლება რა? სასაზღვრო ზოლში, სადაც გადაადგილება შეზღუდულია, ადგილობრივი მოსახლეობა უკვე წლებია ცხოვრობს. ამბობენ, რომ ადრე საზღვარი გაცილებით შორს იყო. ახლა საცხოვრებელ სახლებთან გადის. ზუსტად ამ საცხოვრებელი სახლის უკან გადის გზა, რომელიც დღესდღეობით სომხეთის ტერიტორია თითვლება, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ ისინი ამ გზით წლების განმავლობაში სარგებლობდნენ. დღეს კი იქ მისვლის უფლებას სომეხი მესაზღვრეები არ აძლევენ. სოფელ ბურთაში ყვებიან, რომ ადრე ეს მთა მთლიანად საქართველოს ეკუთვნოდა, თუმცა წლების განმავლობაში სომხეთის საზღვარმა საკმაოდ დიდ ფართობზე გადმოიწია. ეს მთები ჩვენი იყო, ეს გზაც რაც აქ გადის ჩვენი იყო. ძველი რუქების მიხედვით მთელი ეს ტერიტორია საქართველოს ეკუთვნოდა. ახლა კი იქ მისვლას გვიგზავნენ. დღეს მითხრეს, რომ გზაზე გავლა აღარ შემიძლია. თითქმის ყოველ დღე თითო-თითო მეტრით ჩამოდიან სომეხი მესაზღვრეები. ზუსტად არ ვიცი რა ტერიტორიაზე არიან ახლა შემოსულები, თუმცა ეს საკმაოდ დიდი ფართობია. ვერ მივდივართ იქეთ, იმიტომ რომ გვეშინია. იქ რომ გადავიდეთ, დაგვიჭერენ მესაზღვრეები. ადრე თავისუფლად დავდიოდით, ეხლა გვიგზავნენ. ანუ ეს იქედან ესე ჩამოდის და მე უკვე დინარეს მიყვება. უკვე დინარეს მიყვება, ეს ბოლომდე ზემოთ. GPS-ით გვაქვს ჩვენ. ხაზი სადაც გადის, რაც სადაც ხაზი გვაქვს. სად გადის საქართველოს სახელმწიფო საზღვარი GPS-ისა და რუკის გარეშე რთული მისახვედრია. წლების განმავლობაში არა მხოლოდ სოფლები და სასოფლო სამეურნეო მიწები, საცხოვრებელი სახლებიც კი სხვადასხვა ქვეყნის ტერიტორიაზე ხდება. წითელი ხაზების გავლება და სახელმწიფო საზღვრის დემარკაცია კი ამდრომდე ვერ მოხერხდა. მსგავსი პრობლემა არის საქართველოსა და სხვა მეზობელი ქვეყნების საზღვრებზეც, რომლებიც წლიდან წლამდე ადგილს იცვლის. როგორც წესი, საზღვრის შეცვლა საქართველოს ტერიტორიების ხარჯზე ხდება.